რაიმე თავი, რაიმე ნანულ რა მწარედ შენა ხარ, ის კიდენე არაყი გქონია, ან რამა მამჩატა ამხელა ქალი რომ იმოდენა ვსვირი. რაიმე. აი. შენც გადარჩი დედა? ვაიმე, რა კი შენ აქ ხედავ, შვილო და გოგიას არა, ესე იგი გადავრჩი, ვაიმე, ვაიმე, ნანდულ, ვაიმე, შედალი ცეცხლი და შხამია. ვაიმე, რა დღეში ჩაგყვარა გოგო, ვაიმე. რამ გამაგიჟა? ის რამდენი ვსვი, რა იყო? ან მე რამ გამაგიჟა ამხელა ქალი ამ სიბერეში. აი თქვის და დალიე ცოტა. შვილო, აი ეხლა მჟავეც მინდა და ტკბილისა და ერთად როგორ უნდა ვჭამო მჟავეცა და ტარტალეტკაცა, ოიმე. რა ვიცი, აბა ტარტალეტკა არა გვაქვს და ეს მჟავე გვიშველი ისვით, ხო? რა ვიცი, აბა პახმელიაზე მჟავით გამოდიან და ძმა და ქმარი აბა პროფესიონალი ლოთები ყავს და არ უნდა იცოდე შენა. არა რა, არა. რამე უნდა უშველოთ თავს პახმელიაზე გამოვიდეთ. არა ცოცხი და დაგვამიტყდა მე კიდენე, მაგრამ ჩვეულებას ჯულზე უმტკიცესიაო, რო უთქვამთ, იგე ჩემზე უთქვამთ. მამეცი აქა, აი გადააგდე სოხერი ცოცხი, ჰა? წამოდი და შევიდეთ შინა, შე თითილო კანთ მონავ შენა. აი ეხლა თვითონ მოგვხედონ კაცებმა, არ გვეკუთვნის შვილო, გვეკუთვნის. წამოდი, არ გაიშვა მაგათი მოხედილი, არ გაიშვა. ვაიმე გოგო გამისკო თავი. ვაიმე. ვაიმე. მოდი. ვაიმე. იმე, იმე, კარგია შვილო დაიცალ, დაიცალ. ხო. მაინც აქა. ერთი დაიხედე, ბიჭო, ერთი დაიხედე. რამდენ გრადუსიანი არაყი დაგალეინა ეგეთი რომ ეგრევე ის რომ ვენტილოებ ზედა. რა იყოთ, რა მოგივიდათ ეგეთი, რა დაილეთ რომ ფეთში ტრუბები გაგაქვთ ჩუბლები ორთავე იქ. ვაიმე. მე რა ვიცი ძმაო, მე არა ვსვამ მაგათ არაყსა, კაცო, იმოდენა გრადუსია, თქვენ რა დაგაგიჟათ, ჰა? ვაიმე, ჭირი, ჭირი ნანულასა. ჭირი, ჭირი. იმე, ნაკვერჩხალი ჭამოს მაგანა. აი ეგეთი არყის გამოხდის თვითა. მაიტა შვილო დამადე რა, დამადე გამისკდა თავი მაიტა. ნუ უკნესი ხართ ერთი ორ ხმაში ვერაფერიც ვერ გავიგე რა გინდათ რა. ვაიმე, სიკვდილი. სიკვდილი მინდა მიხო, სიკვდილი. სიკვდილი არა. წვნიანი მინდა. წიწაკითა, ნივრითა და ბლომად ქინძითა. აი რა მინდა. დედამო, ანაღვლე. ხო, რა იყო? იმ ხაშლამის გვავს რომ დასტრიალებ და ქაფქირს იქნებ დირიჟორი ვითა მიდი გააკეთე რა, მაიკვდები? ამათ უყურე ერთი, აი ამათ უყურე ამათა რა. ქალო, წვნიანისა მე რა ვიცი. ხაშლამი წვენი მაინც რო იყო, თათარი ახლა რაღაცა გავაკეთებდი, მაგრამ ეხლა სუპები როგორ გავაკეთო ერთი გამაგებია რაღაცა. ეს მიხო, მიდი შენ ხახვი და მწვანილი დაჭერი, იგე თედოც მოგეხმარება და დანარჩენს კიდენე მე მივხედავ. ე ასაო ქალო რასა ჩასაქოლები ხართ ორივე. თქვენი პაჰმელი აღა მაკადა. დახკარი სამი ჭიქა არაყი თითო თითო, მაგა იგე შავარდით დაიძინეთ და საღამო ჩიტებივით იქნები, მამინდო. არა, არა, მე წვნიანი მინდა. გინდა და ჩემ პეხებს მე ჩემი საქმე მაქვს, თავი დამანებეთ. დაიცა მეც მოვდივარ. სტოპ თედო! რა გინდა ქალო, უბორნიაში აღარ გავიდე? ჰა? რო გაიპარო მერე, ხო იცი ჩემი ამბავი, რასაც გიზამ, არა? კარგი, ხო, კარგი, დამიჭე ეს ჯერ. ხო. ვაიმე, ბიჭო, ბიჭო. მე ჩემი პახმელიები არ მეყოფოდა, ეხლა სხვის იდე ემატა კიდე. ე კიდე მთლად უარესი ყოფილა. თავი ხელით რად გიჭირავს? გძვრება? ლექსებს ავწერ, კოლაო, ლექსებ. ნუ იტყვები, შენ რო ლექსები წერა შეიძლებოდა, სამი მაგდენი ცოლი გეყოლებოდა გაშვებული უკვე. ხო და სიმართლე თუ გინდა, შენმა ნანულამ დაყარა არყი თეთერა და მარო. დილიდან მაგათ პახმელია ვებრძვით მე დამიხო. რასაო, ბიჭო, მაგით გვარბოდა მიხო დედის გინებითა. ხო, ხო. გავარდა და დამიტოვა აქა თავისი ცოლი და სიდედრე. კიდე კარგი ჩემი და და დედა ჩემი არიან თორე მე მაგათ მაგაი ვაპატიებდი. რავი, მაგიდე დავატირე, ნანულა კი დაქრის დილიდან რა. ძროხა მოწველა, ღორება ჭამა, შეშა დაჩეხა, ორჯერ მაგიდა. იმაი არაფერი არ ეტყობა და ეგენი ეგრე ცუდად არიან ბიჭო. ძალიან. წვნიანი გაგვიკეთეო, ჩვენ ცუდათა ვართო, ვერ გავაკეთებთო. მე რა ვიცი წვნიანი გაკეთების. აგერ არა ვარ მერე ბიჭო. იგეთი წვნიანი გავაკეთო გონი, შეფების ლიგაში გადამიყვანონ ფინალში. მართლა იცი ბიჭო ეგეთი. რასაო ბიჭო? ვის ოჯახის მე შევალ? დაიცა. დაიწვა კაცი გაჩენი დღე ჰა? აბა წამოდი. წამო ჰა. ოიმე, თავის უმიტრიალეს ვაიმე, შემაქანა, ვაიმე. შვილო, ლუდი დაგილევია? მე რას მაგას რა დამალევინებს? შენა? არც მე. შველისო და. შველის არა ისა. რო შველოდეს არახს რაღაცე მიაყოლებდნენ. იგე არყის ხსენებაზე ცუდად გავხდი. სადი, ეგე? საუკეთესო მზარეული მოვიყვანე წვნიანების დარგში. ო, მა. ვინა, კოლა ბიჭო? ხო, რა იყო, იგე წვნიან გააკეთებს ეხლა, თითებ ჩააყოლებ. თითები მაგან ხახვის დაჭრისას არ ჩააყოლოს იგ. რასაო, მცირედ. იგე წვნიან გავაკეთებ, რომ ორი სოფლის მოსახლეობა მოვიდეს აქა. ეგრეა. ეტყობა მოწამვლას გვიპირებს შვილო. მოწამვლას რაც არა, გიჟი კი არა ვარ. აბა, ორი სოფლის მოსახლეობა პანაშვიდზე მიდი მოდის ხოლმე მარტო. ეს არის. თქვენ რა კაცო, შარზე ხარ თუ რა გინდათ ერთი გამაგებული. არ გინდათ და ნუ გინდათ რა წამო კოლავ. მაიცა კოლავ დაიცე სად მიდიხარ კაცო? იგე ხახვი იგე ჩულქში არის, ისა ნიორი კიდენე თაროზე და ბოსტნეული ეგე მასივარი გამოხსენი, იქ არის ხახვი არის სტაფილო რაღაცები იპოვი რა შენ ჭირიმე კარგი ხო, გააკეთოს ხო, გააკეთოს აი პახმელის ხათრით ამიტომ მაგიტომ. ო, აბა რა გვაქვს აქ? მე დაიმხო ყველაფერი თავზე. ხო, რა ხიქო კაცო. ბიჭო, რატო ეგრე ნერვიულობ კულინარიულ შოუში კი არა ხარ კაცო. ბიჭო, პასუხიმდებლობის გზნობა ექვია ამასა, მაშინ. კოლა, მაიხედე, ნიო ცოტა უპასუხიც მგებლოდ მაიქეცი რა, იქნება ჭურჭელი გადარჩეს. ო, კაი, ხო, კაი. მაცდით მერე კაცო, მაცდით ვა. ე რა არის ეგ გაიფეცკდი? არა ეს იმიჯისთვის მჭირდება ბატონო მიხო, იმიჯისთვის თორემ ახლა მე ყავის კაცი რომ არ ვარ, კი იცი შენ? ჩემი ხარ აი ყველა სიტუაციიდან აი ძრები. მოყევი ახლა მე გეწონა სახლი? თქვა მერე უმადურია ესე არ გამომივიდეს ნათქვამი. შენ რა ტვინი მო ამ შესწავლებითა კაცო? მე გეწონა დარჩი, არ მეგეწონა წამო. ბიჯო, თქვი ეხლა რაში იყო საქმე? მოკლედ, ამიყვანეს ბატონო მიხო მეორე სართულზე. მეორე? იქ მომცეს ოთახი. მეორე? ხო და მერე რამე დღეს იცი, კარებიო. არ დაკეტო კარებიო. ხო და ქვემოთ ფეთს რო დავანთებთო, ამოვაო ზემოთო სითბო, ასე მითხრეს კაცო. მე რა გაგიკვირდა შენ ჩემისა შენა. მეორე სართულზე ფეთს რა უნდა, იქ ან სტუმარი ყავს ჩვენ ან კიდენა მკვდარი. არა, მე მარტო ვიყავი მკვდარი არ დამინახავს იქ არა. საჭმელი მაინც თუ გაჭამეს. საჭმელი? ხო. ხახვში შემწვარი კარტოფილი. ხო, კარგია ეგ. წნილი. ხო. ლობიო და ისა ძანძილი. ღანძილი ბიჭო, ძანძილი არა, ძანძილი, ღანძილი რა ჩვენ ღანძილი ხო, ღანძილი. რა არის, ვერ გავიგე, ვეგეტარიანელები არიან ეგენი თუ რა არის? ეგ არ არის პრობლემა, მიხოს ვერ ნაცვალე. ჯმა რა არის პრობლემა, კაცო? ოჯახში რომ ერთი გასათხოვარი ან განათხოვარი ქალი ყოფილიყო, კარგი იქნებოდა ნამეტანი. ნავსაყუდელი მჭირდება მე კაცო, ნავსაყუდელი. ბიჭო. არა კაცო, ბიზნესისთვის ვამბობ მე, ბიზნესისთვის მჭირდება მე ნავსაყუდელი. ბიჭო, მოგელავ, მაიხედე აქეთ ეხლა მე შენა მაჭაკლად ვერ გამოგადგები და ისევ პროსტაკია და. არა, არ გინდა მიხოს ვერ ნაცვალე ეს პროსტაკია არაფრის მომცემია კაცო. ვინმე გეყოლება სოფელში მარიფათიანი გელა ან შანციანი ზურაბი. არავინ არ აყვა მაცალე შენა. ძალიან კაი კაცია ეგ. აცივდა დედა ანიანი. ბიჭო, აიღე შენ რო გირეკამე ხალა რა, ხალა აისიე კისერი შენ, აი. უქონო მზე კაფეში გელოდები. აი, ხალა დედი შენი სად დაგპატიჟებ ეხლა შენა. მოდი ა! მოა, ბალღმა როგორი ტელეფონი გამააგზავნა. ჰი. ჰი, არ უნდა, იო. ბატონო მიხო, რამეზე დაგპატიჟებთ კაცო? ამდენს რომ წვალო ჩემს გამო რაღაცაზე უნდა დაგპატიჟოთ აუცილებლად. შაუკვეთი ანაკონდაო. ანაკონდა რა არის ბატონო მიხო? არ შენ არ იცი, მეც მაინტერესებს ეგ იჭმება თუ ისმება, მაგარია ეგ. ანაკონდა? რა იყო, რა გაგვიკვირდა, ჩვენ აკახელები მაგაზე ვარ დაზრდილები. შენ რატო არ აიჭე? რა სამკვეთო მასაში მაჭირს. წინა გადამარილი მუქენი ნეიტრალურათა და თუ ცოტა აქ დაამატე, თუ არა და ამა აკელით მაგიდე დასვადინე. კოლავ, ოქროს ხელები ქონია, როგორი გემრიელია? მაშ უხდება გაწრული ბადრიჯინი წვენი. რასა ბიჭო, არ გამაგიჟო ეხლა. აბა ქათმი ფეხების ნახარშს და გემო ხო უნდა გაუნეიტრალოს რაღაცაბა და ანტისეპტიკია ეგა, ხო. კარგი კია და რა უქენი ამისანა კოლავ? მეც არ ვიცი. მართლა კარგია, ე, გავსინჯო? ხო, უიმე, აქამდე არ დაგიწყია შილო. მიდი შეჭამე, ეგა სულ უნდა გაასუფთავო, ეგ თეფში უნდა მოწმინდო, რომ ლამაზი ცოლი შეგხვდეს, ხო? სულ ლამაზი ცოლები მყვანდა მე, მაგრამ დამიყენე რომელიმე. იმიტომ რომ სულ ბოლომდე არ ათავებდი ხოლმე. ეხლა კიდე მაგე დაამთავრე ეგა და ლამაზი ცოლი შეგხვდება და გაგიჩერებს მერე დედასახლში. მართლა კარგი რამეა, ხო იცი? ო, მაგას არ ვამბობ. აფსუს რატო ეხლა ნალოთავები არა ვარ. დაო, დედი. თქვენი სანდაზა ხო იცით? აბა მარტო სუფირას უშველისო, თუ არაყმაც არ უშველაო. ო, ცნობილი ანდაზაა ეგ. თითო არ მივცხოთ ეხლა კაცო. რა ბიჭო, აი ხსენებაზეც ცუდად ავხდები. მიდი მაიტა შვილო. მიდი მოიტანე, მიდი. აბა კვლავ დაუცხი ქალები. მიდი. აბა. ავიტაცეთ, ავიტაცეთ. მოდი, მოდი. აი მე. არა, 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 კაცო, არ შემიძლია მე. მიდი, მიდი, გაუბედე, მიდი, დაიჭი. მიდი. მიდი, აბა, მიდი. აბა, მოდი, ბიჭო. გაგვიმარჯვე, აბა. ა, გაიტანა? კარგია. წაიღო, ხო იცი? ეგე, დაუჯერე დედასა და ძმასა და არ ინანებ. ხო გითხარ? აბა, დაასხი კიდე, მიდი, მიდი. შვილო, მიდი, აბა. იო. მართლა გემრიელია ბიჭო. მაშ ბიჭო. შვილებო, აი ამ ჭიქითა. ხო. გოგიას მოსაგონარი დავლიოთ. მიაგება. აბა. სოლა იყო, კაი კაცი იყო ძმა. გოგი! გაჭრა ბიჭო, ხო იცი? გაეჭრი და მარას იზამდა რა შაიცხადე შენ. ჩამოყალიბებული ხარ, როგორი ქალები მოგწონს? ჯო, მაიხედე შენ აქეთა, მთავარია სახლი გქონდეს, რომ ესეც მე არ ჩამისახლდეს. დააცადე მიხოძია კაცსა. დავაცადო ეხლა და ის შეიცავ რასა ვამბობ, შენც ეხლა იგრე არა ქონია ჩამწკრივული კვალიფიკაციების აფის ისი ბიჭო. როგორც არის ეგ არის. დაყძელი, დაყვარი, ცისფერთვალება, ლუშთვალება, ულვაშიანი, ულვაშო. არა, არა, ულვაშიანი არა. ხო, თქვი ეხლა კაცო. მე ერთი პატიოსანი ქალს ვეძებ. ცოლად რომ გამოდგეს მაგალითად. გავიგე, მაგრამ პრიორიტეტი რა გაქვს? ასაკი, წონა, სიმაღლე, განათლება, ხასიათი. სახლი. ო! სახლი არის პრიორიტეტი, სახლი. სადმე ხომ უნდა ვიცხოვროთ კაცო? ო. რა იყურება ეგ კაცი იქ რას ეძებს კაცო? ეგრე უფრო გამარტივდა საქმე. ხო და აგაშიდებს ღმერთი, მიდი ხა. მერე? მაშინ ეგე გრიშას ნაცოლარ თამარას აქვს სახლი. არა ძმა, ეხლა ეგრე არ გამოვა ეხლა მაგ სახლი ძმო. ბევრი კაცია ნამყოფი. მაშინა მაგული. ხო, მაგული კარგია. მაგული და რა ქვია შენა ბიჭო? მოგელი. მაგული და მოგელი, ეგ ყველაფერი ჯდება რა. კაკრაც არის მაგარაბა, მანდაც არის ერთი პრობლემა. მანდ კიდე არავინ არ დადიოდა მაგ სახლში. ასეთი პატიოსანია? არა, სტუმარ ვერ იტანს. კი. სახლი იყოს კაცო კარგი სახლი და სტუმარს მეც ვერ ვიტანი და მეტანი. არა, მაგი პრობლემა. ანუ მაგულის მივაწვეთ? ჯერჯერობით ეგ ლიდერობს და ფოტო არ გაქვს ფოტო? როგორ არა მაქვს. ჩვენ ვიდეო. ფუი ეშპაქს. რას გავს თუ კაცი ხარ ეს? რა იყო, არ მეგეწონა? დედა რას გავდა ეს, ა? წავედი მე. დაჯე აქა, დაჯე. ეხლა ვითომ არ იცი რომ მამი და შენი შენ რო გავს. მიდი ეხლა შენ კი რო გეწყინება, იქნება სხვა ვინმე უფრო. კარგი ხო? ეს მამი და ჩემი ხო ვერ შევტენე ვერავის არა. იო მე ძაღლი ესა. რა კარგი ყოფილა. რა ქვია ბიჭო ამაი? შატრიალება, აი რა, ჩემო დაო, შაბრუნება. აი, შაბრუნება თუ შაბობრუნება, მე კი კარგად ვარ და. კარგია, კარგი. შენ როგორ ხარ, დედი, მოყოჩაღდი ცოტა? კარგათა ვარ, მაგრამ გულდაწყვეტილი ვარ. გულდაწყვეტილი რაღაცა ხარ? უიმე ამხელა სოფელია შვილო და ერთი კარაოკე კლუბი არ უნდა იყოს, რომ ვიცეკვოთ და ვიმღეროთ, ა? ჩვენ გიჭართ მუსიკასა და იმღერეთ და იცეკვეთ. აბა მიდი, აბა მიდი. აი ეს მიყვართ ჩვენ. ბორა დაიცე, დაიცე, კაცო, დაიცე რა, გამორჩე. მაგრები ხართ, მაგრები. დაიცე, კაცო, გამორჩე. მე და ნანულასაც მიყვარს ასე ქეიფი. როცა მელაპარაკება ხოლმე. მოდი ეხლა სიყვარულს გაუმარჯვე. ცეცხლივით რო დაგივლის ტანში, გულს რო აგიჩქარებს და თავს რო აგატკიებს. ეგა ძნევა, მარო. რაცა, შენ ჩემისა ვერ ახედავ როგორ დნებიან? აი, თქვენ რა გვეკაიფებით? არა, არა ბიჭო, რასა ვარ, კაცო. აი ეხლა თუ ავაფრინე, ხო იცი არა რასაც ვიზამ ეხლა დაასხე მიდი. მე ის ბოლო ვარიანტი უფრო მეწონა მიხოს ვენაცვალე. იმ ქალს მკერდის დიდი აქვს და არა სახლიც კაცო. რა სიტყვის შენ მიხოს ვენაცვალე, ა? ო, ეგრეა ეხლა კაი დიდი ისა აქვს, სახლი აქვს და სახლი. ორი დიდი სართული აქვს კიდევ სართული, ხო. ესე იგი ბოლო იყოს, არჩიე? ჰა? რა ვიცი კაცო. მაფიქრე ერთი წამით მაფიქრე. ძალიან შამაღონა მიხოძია ამ კაცმა. ბიჭო, ჰა? ჯერა მარტო. აი როგორი გაფურჩქნული ქალი, აი ჩემი ვენახევი და მაგაი ფიქრი უნდა კიდე. ვითომ? როგორ ვითომ კაცო? რა ვქნათ კაცო, როგორ მოვიქცეთ ახლა მითხარი? მოვიქცეთ თუ რაც არ ქვია, ჩვენ სამივე ხო არ მოვიქცევით, შენ უნდა მაიქცე. მიდი პროსტა გიავ დაურეკე და შენებურად მააწვე შეხვედრა. ეხლავე. მიდი ჰა. ალო, ნაზო დეი, პროსტა გია ვარ. ისევ ძიგძიგეებს შენი მაცივარი თუ დაწყნარდა? ო, დავაწყნარებთ. ო, კარგია, კარგია. სპეციალურად შენთვინა ზუგდიდიდან ხელოსანი ჩამოვიყვანეთ. რა რა მაიგონა. მოვიყვანო? აბა რა ბამბანერკა და ნამცხვარი გაქვს? ხო. კარგი, ხო, მოვალთ და დავაწყნარებთ. ო. რა ბიჭო? გელოდებითო. შეგენაცალე შენ რა. როგორ დინჯათა ლაპარაკობს ეს შოფელძაღლი ესა შემაიმუნო ვი. დედა რა ვქნა ახლა მე ა? რაზე იო? ბიჭო ამ მაცივრების ვარაფერი მეხერხება რა ვიცი მე ეს მაცივრები. შენ რა ბიჭო ხო არ გაწვალებენ ქვემოდან აჰა? რა მაცივარი ბიჭო? უთხარი არ აკეთებენ თქო მაცივრის შესაკეთებლად მიდიხარ იქა თუ ეგ რაღაცა ის არის მიზეზებია უნდა ჩაათვალიერო ბიჭო. დავიბენი მიხოს მე ნაცვალი, დავიბენი. მაგრამ არა უშავს კაცო, მე ჩავთავ ახლა ჩემ შრამს და იმით ჩავთავ მე ახლავე და. ხო, არა უნდა ქანა. წავიდეთ მიხოს მე ნაცვალი. მე რას გადამეკიდე? შენ უნდა წახვიდე, წაიყვანე შენა და მიხედე იქა საქმესე. როგორ იქნება, რანაირად იქნება, დამირეკე გამაგებინე, გაიგე? აჰა, წავიდეთ და ვნახოთ. და თუ ანჩი ცხოვრობს ეგა. ძალიან კარგი. წავიდეთ. თქვენ ხო არ გა-ებდით, სადაც იხართ, გა-ცო. გოგი, აი რასაც შენ არ მიშლიდი, აი ეხლა ვაკეთებ მე, ჩემო გოგი. მე ნუ შააღონე, კაცო მამაჩემი, აქეთ მოტრიალი და ჩვენ გველაპარაკ. მაგრები ხართ რა, მაგრები. გიყურებ და მიხარია მაგიდე დავატირე. რავი, მე კი შამაღონეი უკვე რა. ჯერ ბიჭო მთვრალი კაცი მითხრა როგორია სატანი. ახლა კიდე აი ეს მთვრალი ქალები რა. წავალ მე წამოვწვევი იქით თორე ესენი აქ არ მამასვენებენ. დაიცა ბიჭო, რა დროს ძილია, ე? ეხლა ეგ მიკონტროლე კიდე. უჟმური ესა, უჟმური. აი ფხიზელსა საერთოდ ხო ვერ დელაპარაკები მაგასა. ო, დედასა ეგ. თუ გაქვს ერთი. კარგი, ხო, კაი კაცო. აქ არა ყოფილა, აჰა, ეს 200 litrიანი ესა. ბიჭო, რო გირეკავ, მე რათა მესმის დარი და შენ არა, ჰა? ვიბროზე მაგ გადაყვანილი. ვაიმე, უნდა მოვკლა რა. რომელი ქვაბიან და ფარგენანებად, ჰა? ეს კი არა და შენა ხარ მოსაკლავი. არა, აი რა დაგვალევინე ქალო ის რა იყო ცოფი, ჰა? დაგხოცე კინაღამა. დაგიშავეთ რამე, ნანულ? რავი, აბა მე კი ვიყავ ჩიტივითა და. ო, დაფრინავდა. რა არის, რა პრაზნიკი მოგიწვიათ აქ, ჰა? 40 წლის წინათა ჩემმა გოგიამა ამ დღესა ზუსტად ამ დროსა ნოლსემი გამაიყვანა ქარხნიდანა და წავედით ზღვაზე და. მოიცა ქალო, ზამთარში? რა ვიცი, იმ დროსა მაშინა ეტყობა, ეს დრო იყო და ზაფხული იყო, ხო? რა დედა, რაღაცას ურევ მგონი შენ, არა? კაი, მთვრალია კაცო. შენ კიდე აქაზი ხარ, კაცო. წადი ღორებს აჭამე რა, ჩამჯდარ ხარ. ამოდონა მუტრუკია მე ქალებში და რა გინდა ქალო, ზის თავისთვინა, რა გინდა რა? შამეცა დიდო აქ ეტყობა. აქ შამეთქი აქედან წადი. ხო, ქალო, კაი. წადი და მალე მოვა. ნერვები არ მამიშალო მართლა შენა ეხლა რა. მიდი ახლა დაასხი ერთი, შენი ვნახოთ როგორია. მე ვერ უმიზნებ ქალო, მიდი აბა შენ დაასხი, მიდი. უზრდელი ეს! რა უნდოდა კაცო, მაცივარი თუ ვერ გავუკეთებ, ამიტომ უნდა მეჩხუბო ეს? ეს გინებები და გინებები გამიგია, მაგრამ ეს პაჩურები და პაჩურები არ გამიგია ნამდვილად. ნერვებზეა ქალი, რა ქნას? ნერვებზე მე არ ვარ. ნერვები იმდენი მაქვს, სამ ფსიქიურ ნაშლობას ეყოფა, იქ ვაშათ. ე, ახალი მაცივარი უყიდე და ჩაუყვარდები. ახალი მაცივარი შენ მიყიდე მე თუ კაი მე ჩემი ყვარდები. მოგელი ძია. ო. შენა ცოტა იმნაირი ხო არა ხარ? იმნაირს მოგზნებ ახლა მე შენ თუ მოგატყვი კუჭის თავში. კარგი ხო? ხო, სიტყვებზე გეუნები კაცო, რას დამხდები შენ კიდე სიტყვებზე? ნერვიულობაში ვარ კაცი, ნერვიულობაში. რა გინდოდა ბიჭო ეს სად წამიყვანე? რა გინდოდა რას ფერჩოდი მითხარი? მოდი თავი დამანებე რა. რა ვქნა ახლა მე ჰა? წადი ისევ იქა. სამი დღის მაინც გადახდილი გაქვს. მანამ გიპოვი ვინმესა. მადლობელი. დიდი მადლობელი ყელამდე ვარ შენი პატივისცემით. ნახვამდის. ალო, როგორ ხარ მამით? არა, არა, არ ვარგოდა არაფრათა. ვერ იყო რაღაც თავის მატორზე. შენ დარდი გაუშვი. კარგი, გინახამ სხვასა. კარგი, ხო? ეხლა მე მოვიტან ახალ იმას მოვიტან და დაიცა ნანულ, ერთი რა უნდა გკითხო. შენ რო კოლაი მიიყვებოდი ცოლად, თავიდანვე გიყვარდა? თავიდანა არა. მემრე ხო. მემრე ისევ არა. ეხლა კიდენა? ხო. რა მერყევი ყოფილხარ გოგო, ა? ნანუ, და როცა არ გიყვარდა ხოლმე, მაგ დროე სხვა გიყვარდა? რას ამბობ ქალო? ბოზი კი არა ვარ. ხო და ერთგულება აი გაუმარჯოი. მე რომ მიხო მიყვარს, შენ რო კოლა გიყვარს და იგე ეთერაი კიდენი რო გოგია უყვარდა. აი რა. მაპატიე გოგი. რა უნდა გაპატიოს დედა? ნუ? ეგ არ არის თქვენი საქმე. აი თქვენი კარგი რაც აგეხართ თქვენ ჩემი ზემოთ თქვენა დაიმხეთ არა თავზე სახლი. მაჭამე რამე რა უიმეო? რას ამბობ კაცო, სულ რომ შენ არ დაიმხო, ერთხელ კიდენე მე დავიმხო, არ შეიძლება? გეცი ეხლა პასუხი მიდი აბა. გაგცემ თქვენა, ბარემ შენც მითხარი ნანოლა ერთი აბა რამე ჰა? მიდი ერთი მიხო, შააყოლე რას პალნაში. გვაცადე ქალებს კეიფი, დროს ტარება. გულაობა, გულაობა. მიდი. თქვენი დაბადების საათი თქვენია. ეი. დაიძინო იმიხო, არა უშ. დაიძინო. აბა. აუ, რაც ახვრინავს ეს ეს. ადე გოგო წარე მამიდა მარო. ქალი ხარ თუ კაცი ჩემის ამოდენა ღვინი დალევა იქნება თუი. გოგო ადე მეთქი. ნე რა კეთილძაღლო არ მეთხოვ. კი. რა დალია ეგეთი შენი ძმი ხმაზე რო გადახვედი მე თქვენი კარგის თქვენი. ადე მეთქი რო გეუნები გადმობრუნდი რაკეტა. შენ ახარ შენ ჩემისა აქ? მოვიჩი რა გინდა მე რა ხდება? ხო მშვიდობა გაქ. თქვენი კარგი თქვენი აჰა. რა ხდება და შენი მოსახვედრებელი მე მხვდება. აი მე, სულ მიტრიალებს თავი. აი მე. ბიჯო. გალოთდნენ და ეგ არის რა. მარო დედი. დედა მოგიკვდეს შენა შვილო. აი მე. აი ძალიან ცუდადა ვარ რა. რა გიყოთ, რა გავაკეთო კაცო? ამპულა ხო არ ჩაგიდგამთ მაინც და მაინც რა. მე თოფი მესროლე შვილო და გამიშვი გოგიასთანა. და გოგიას უნდა აი ქლოთი ცოლი, აბა ერთი იკითხე. უნდა მოიჭრა თავი იქ საქვეყნოდ. წვნიანი დარჩა კიდე? მე მეკითხები, მარო. ან საერთოდ რას აილაპარაკობ, ქალო? მოკლამს უბედურო შენი ქმარი, მოკლამს. გაგიჟებულია კაცი. ეგა მაგას რამე ეთქმევინება, ჰა? დედი, მესამე დღეა გადაბმული ქეიფი გაქვთ. მე გავგიჟდი და მიხო რა გაიქნება, კაცო? მე არ ვიცი რა. დღეიდან გამაიფხიზლეთ და დაუბრუნდით წესიერ ცხოვრებაე. ამაფხიზლდი, კარგია ბიჭო და აბა როგორ? აი მაგას აი სამი არაყი უნდა. კარგი. იყო ის სამი არაყი, ოღონდ იცოდეთ რომ სამზე უნდა გაიჩერდეთ და აღარ გააგრძელოთ მემრე. არ გააგრძელო, კარგია. რომი აქ? ღმერთო, უფალო, აი ეგრე მგონია რომ ესენი არიან მე კიდე ესენი. რა გავაკეთო ეხლა ერთი მითხარით რა? სად არის შენი ქმარი? გამოვიდა ეგ მეეთრიო, იქნება ეგ მაინც მომეხმარო თქვენ გამოსწორებაში. დილამდე იგინებოდა დაიღალა და ის ძინავს ეხლა. მაგრად ეგეც არა. ქალო, შენა მაგის დაგვი ნერვები გაქვს. ჩვენ მაშინ რომ მაქვს თორე განა ფიქრობ ეხლა რას ვაკეთებ არა? ნაბახუსებზე ამის თანა დატვირთვა არ შეიძლება. მა დასაგველი როა? შენ არ დაგავე? მე რა თქმა უნდა დამეგავა რა. ეგ ეკოლა. ადგა დილა უთენია, მიაწკრიალა იქაურობა. მიხოსა ხო არ დაულევია? ო და დადგეს და დახვედრეს რა. მე გაჩუნდი გოგო, არ გაგიგვე თორე გაგვხვეტავს აქედან ორივე. ვითომ რაც არა, რა ვთქვი ასეთი. ეზო შენი როა, მაგისი აღარ არის. დადგეს და დახვეტოს მაგანაცა რა. გოგო. პირიქ იგე ქვის გემიქნია და შენ ფემინისტი ხო არა ხარ? ჰა? ეგ არა არის. არ იცი? ესე იგი ლეტანტური ხარ. აი მე ძალიან ცუდად ვარ, ნანუ, ძალიან ცუდად ვარ. დილითა ლაბავოი არ მიეცით? ლაბავოი რაღაცაა გო? ვიმე, ქა სამ-სამი რა. აი მე რა სამო გო? დღესაც რო დავლიოთ ხო დაგვხოცავს მართლა ჩემი ქმარი. მაგას გეუბნები, მარო ძალიან გყავთ ეს თქვენი კაცები მიშვებული თავიანთა ნებაზე. კაცსა ცოტა მაგარი ხელი სჭირდება რა. თუ სიყვარული. ეგეცა. მაგრამ თავისი ადგილი უნდა იცოდნენ. იჯიჯღინებენ ერთ ორ დღესა და გაჩუმდებიან. შეეგუებიან რა ბედსა. და რო არ შეეგუონ? არ შეეგუონ. ეგე ლაფატკარისთვინა გაქვს. ბრტყელი მხრიდანა ბეჭებში. უიმე. იმედია მაგამდე საქმე არ მივა. წადით ახლა იკურნალეთ შენ და ეთერამა. თუ კაცებს პრეტენზია ექნება, დააყენებინეთ თავის ადგილზე. საღამოს გადმოვალ, კაი აჯაფსანდალს გადმოვიდ. ხო, კარგი. ოღონდ აჯაფსანდალი არ გადმაიტანო, ნანუ. რათა, არ გიყვართ? არა, როგორ არა გვიყვარს, ხო, კაცი გადმაიტანე რა. ვაიმე, ჩემო დედი, რას ვიფიქრებდი მე აი მასაკში თუ გამილოთნებოდი, ჰა? ეს მარო კიდე, ეს მარო უბედური, ძლივ სიმწრით ნაკოწიწები ოჯახი ჯორები ნაფუნდრუკებელ დაამგვანა. რა გიყოთ, ხალხნი არა ხართ, რა გიყოთ ეს? ოხნაირ შენი დედა რა დღეში ჩაიყარე ეს ქალები რა. დედო შვილო, მოდი წნევა გამიზომე. კარგი რა დედი, რა ვიცი მე წნევი გაზომვისა ქალო. უიმე განა რა გთხოვე ეგეთი შვილო, წნევა გამიზომე მეთქი. დედა მოუა რა, მთელი ცხოვრება აბუეტ მეძახდი და ეხლა გავხდი ექიმი? უიმე აი ეგეთ კრიტიკულ მომენტში, აი ეგრე უნდა ელაპარაკებოდე დედასა, მაგრამ ჩემი ბრალია შვილო, ჩემი. მე გაგზარდე შენ აი ეგეთი უგულო რო ხარ. ეხლა ხო ხვდები რა დღეში ვართ კაცები? აი ეგრე რო ამწარებდი უბედურ გოგია და პახმელიაზე რო ეჩხუბებოდი, ხვდები რას გახსნია? ვხვდები ხო, შენ უღარ მიმატებ, ვხვდები ხო? აჰა, ეგე მოიდა მეორე ლოთი. ნეტა ხმას გაიწყვეტავდე შენა რა. მოდი შვილო, შენ მაინც გამიზომე წნევა. ეხლა მე. იგე. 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 ეს არა არის შვილო? ესე წნევის აპარატი არის, დედი. წნევის აპარატი, ოღონდ ძველებური. ხო, ხო. ეხლა ამით უნდა ვიმკურნალოთ მე და შენ. როგორ? აი, როგორა უყურე? ჩვენ გაგვიმარჯოს, დედი. კარგი ყოფილა. რას აკეთებთ, რასა ბიჭო, სულ გაგიჟდით თქვენ და ერთი გამაგებინეთ რა. არა რა, მი ხო უნდა გავაგრძო, მე თქვენი ნერვები აღარ. ჯერ რა გააკეთე ისა, რაც გითხარი, მერე დეეგდე მანდა. თუ დალევა გინდა, მოდი და დალიე. თუ არა და ფშიტ ნაუი. ხო. ო და ეგრე, მამინდომა აქა ბიჭმა მიხოე დახმარება. ეს ჩამშვები ესა. ენტანია ესა. დედი, ენტანიაო, ე უთხარ რაღაცა. მარო, აბა როგორ შეიძლება ეგ, ჰა? მე, უიმე. მაგი დედა ვატირე მაგისი, ეგ მე როგორ უნდა გამიბედონ, მარო დამთვრალე კაცო? ერთ-ერა დამთვრალი, მეორეთა მოსვლა, აპაპი, მარა ჩემი პეყებია. ფაქტიურად თავზე დამა. შენ მაგაი გაგიბედავ და, აჰა. კიდე გოგია ხო გაუხეთქავდა თამსა, ეგრე რომ დამთვრალიყო ერთად. მამინდომეს ამათ, რა. ბიჭო გაგიჟდება კაცი, როგორ თვალები იყვნენ? მარო! ჰა! დედი შენისა! ვერ გავიგე, შენა რა დღეში ხარ მანდა, ჰა? ეგრე კრაოტიდან აპირებ საქმეების გარჩევა? არა მცალია. იგე მე და ეთერა პახმელიაზე გამოვდივართ, რა გინდა? ოიმე, გაგიჟდება კაცი, აი გაგიჟდება კაცი რა. ჩაი დაგისხა? რა ჩაი ქალო, რა ჩაი? ჭკვიდიდან გადამიყვანე არ გამოგივარდი მანდა. აი ჯა, კაცო, რა დღეში ხარ? თუ რამის თქმა გინდა კიდენე გამოდი აქა და აქ ვილაპარაკოთ. აი ამ ჭიქით, არა, აი ეგეთ ვინც გაიაროს და გამოიაროს და კარგი თვალით შემოგხედოს და თქვას რომ გოგოებო კარგ პულსას ჭამთო, აი იმათ გაუმარჯოს. ამინ. გაუმარჯო იქ. რას ამბობ დედი? აი ეხლა რომ ვიღაცამ უცბად ჩამა იხედო, ხოც უგ-დება. რაზე? ქალები რო სვამენ და კაცი რო პირდაღებული უყურებს მაგაზე? ეხლა თქვენ თუ ატყობთ რომ უკვე შეუქცევადი პროცესები წავიდა აი ეგ. დღესაც სვამთ გენაცვალე, მალე ისევ პახმელიაზე იქნებით, ისევ უნდა დაილიოთ, მერე ისევ უნდა დაეთვრეთ, მერე ისევ პახმელიაზე უნდა იყოთ და წავიდა კონვეინერი. მე როგორი ფანტომასივით იყურება? რა იძლევ? მე შენთანა საქმე არა მაგ გაიგე ეთერ. მამხედე შენა აქ არას გეუბნები. ეხლა უთხარი შენ და სანამ თორე არ გამაიმაოს აქა. აი ჩემი და კიდე შენი ცოლია. შენ თვითონ უთხრა რაც გინდა ძმაო, მე რაც ვიცოდი ყველაფერი ვთქვი უკვე. კარგი ვეტყვი. თქვენ არა ქანა ნანურამ ხო არ გადაგიყვანათ ჭკუაზე, ჰა? მე კიდენა კოლა ხო არა გგონივართ? მი ხო იცოდე არ გადედლმიხოვდება არასოდეს აქა დედი თქვენისა. აი ეგ კოლა არავინ არ არ იცოდე თქვენა. რაში მაინტერესებს კოლას ამბავი? დედი კი მანდა. ან შენ რას გააკეთებ კიდე? მე ჩემი ცხოვრება მაქვს და რასაც მინდა იმაი გავაკეთებ. და რასაც მინდა კიდენე იმაი ვიზამ. რასაც მინდაო იმაი ვიზამო. მინდა დავლევ და მინდა კიდენე არა. მინდა დავლევო, მინდა კიდევ არაო. გასაგებია? გასაგებია? მე ამათ ნერვები არა მაქვს, ამათ ნერვები არა მაქვს, ესენი გამაგიჟებენ მე. წავიდა ბიჭი. წავიდა და წავიდე. სად წავიდა კაცო? რა გავაკეთო ეხლა მე მითხარით ერთი რა? დეგდება და. სად წავიდა? წავა დათვრება მოვა და ხო უნდა აგვირიო მერე საქმე. შური ხო უნდა იწიო ი ბიჭმა. ო, მოდი კაცი მამცემდით თავიდან ორთავენი რა. იგე, ესეც. დაიკიდე გინაცვალოს დედა, მიდი დაასხი შვილო, მიდი. წინა ვიხალი ჩაყავდა დაქოქილი თუ სად გაქ რა ეს ჩემისა ეს არა? ცამ ჩაყლაპა, მიწამ ჩაყლაპა. სად არის ეს კაცი კაცო? გაქრა რა, ფაქტიურად გაქრა რა. კოლა თან ხო არ იქნება ნანულა ეს საკაჩავებლად გადასული. კოლა! კოლა! სანამდი ბიჭო რა იყო კაცო ა? დაალპაე კრილოები კიდე ამდენი მობსმით ბიჭო, იმიტომ არის რომ აღარ იქოქება მანქანა რა. მი ხო არ გინახავ? სად წავიდა ბიჭო? წავიდა სადმე? ჯერ დაიბანე და მერე გაიმშრალე ხელები. აი, აბუეტი რო ხარ, მეც ეგ არ აკითხე ეხლა? რავი მე სახლში მგონი ხართ ყველა და. ბიჭო, ცუდად არის ძალიან საქმე. რათა კაცო? ეთერამა და რომ გადაწყვიტე, ნანულაი მორჯულება. იმან კიდე შაუტრიალა. მესამე დღეა ჯიგარ გვ**მენ. მეც არა ვთქვი მაგიდე დავატირე, რა კაი ხასიათზე იყო ნანულა. დილიდან იძახ და უნდა გადავიდე ერთი თითილო კანთებთანო, უნდა დავხედო ასრულებენ თუ არა დავალებასა. ეგე სად დაგვენძრა, ეგე? შენ რა მე მეზრა თორემა. ეგენიც თუ ნანულებად გადაიქცნენ, სამივესა ნივაში მოგვიწევს ძილი ძმაო. დე ვეტევით მერე ამდენი აქა. ბიჭო, მაიტა წამო სადმე რეისში წავიდეთ რა ძმაო. აღარა მაქვს მე ამათი ნერვები რა. ჩამოვიდე მიხო და თვითონ დაალაგოი თავისი ოჯახის საქმე ძმაო რა. წავიდეთ, მაგრამ მერე ნანულა. მამისმინე, ნანულა ეხლა სპეცოპერაციაშია ჩართული და შენთვინ არ აიცხელა. მთავარი მე დამიცხოვართ მანდა. შენ უკვე მორჯუდებული ხარ. მამისმინე ბიჭო, შენა ფეხებზე კიდიხარ მაგათა. მთავარი მანდა მიხოა. წამო რა, წამო რეისში ვილაპარაკებთ, წამო. კი აღარ მინდა. არც მე. მაშორე აქედანა. ხო, კაცო, ეხლა მართლა კაცების ჯინაზე ხო არ გავლოცდებით, არა? მიდი მააშორე. ისე? ხო, მაგრად დაუდექი მიხოსა, ჰა დედი? ხო, შვილო, მაგრამ ზედმეტსაც მუიზამ. ხო იცი, ქმარია, ოჯახს ნუ დაანგრევ, შვილო. დავანგრევ არა ისა, გიჟი კი არა ვარ. სამაგიეროდ შენი ქმარია გიჟი. ვინ იცის ეხლა რა სისულელი არ ჩაიდინოს. ჩაიდინს და თავის თავს დააბრალო. ხო და აი მერე ჩემსავით და დადგები და აი დაუწყებ სურათსა ყურებას და შვილო, ქმარსა შენარჩუნება უნდა. არც შენა ხარ ნანულა, არც კიდე მიხუარი კოლა. დაიმახსოვრე ესა. ვიცი, კაცო, მე მაგისი ამბავი. ეხლა ჯინაზე წავა, დათვრებასადმე, მერე მოვა, აგვირევს, დაგვირევს, დააყენებს ეხლა ოჯახში პალაჟენიასა და მერე მოვა ხასიათზე და სულ ეგ არია. ანუ შევეგუოთ. იღე, მართლა ნანულა ხო არა ვარ, ქალო? ნანულა კი არა, შენა შვილო, ეთერა უნდა იყო. მაგრამ აი ეგეთი ბეჩავი გამომიხვედი. შენა გეხარ ბებიასა. აი ის იყო ეგეთი საწყალი ღმერთმა აცხონოს უბედური ჩემი დედამთილი. ჰა, აბა როგორა ხართ ჭალის გვრიტებო? ხართ ჭამასმის ხასიათზე? მოდი ნანულ, მოდი. უკვე გიახელით. მაიცა კაცო, არა სვამთ. მე აგი გითხარით უკვე გიახელით მეთქი. ვაიმე დაანებდით არა კაცებსა. მიხოი სად არიან კიდე თედო? მიხო გაბრაზდა და გაიქცა და დედოც გაიყვა. ეი, გიყო ჩაღნიათ. ეგრე პირველი ეტაპი გავლილია დაასხი. ჩაი? ეიმე, ო იყოს ჩაი. მიდი დაუსხი. ჯო! მოგვაქციე ბიჭო ყურადღება. მოვხედე ბიჭო. მოკლედ სამეგრე ლოდანა მანდარინია ჩამოსატანი. რათა? რათა და უნდა ვჭამოთ. სულა ბიჭო. აბუეტო დაიცა, აბა დააყოლე გონება, რა უნდა ვჭამოთ კაცო? აბა წავიღებთ თელავი ბაზარში ჩავაბარებთ და საახალწლოდ კაი ფასია ქორი კაპიკი დაგვრჩება. ხო. საიდან არის სამეგრელოდან? ზუგდიდისკენ, ჩემი ძმაკაცია იქა ორი ბაღები აქვს. კი ბატონო. ოღონდ გადაურეკე რომ დამპალი არ გამოგვატანო. რა და ურეკო, მეც მოვდივარ. კაცი არა ვნახო, მე მცემს პატივს, თქვენ კი არა. წამო რა, ვინ გიშლის? აბა! რა ხდება ვერ გავიგე რა. მე უნდა მამტეხოთ მაგიდე დავატირე. მანდარინი როა წამოსაღები, თქვენ მიდიხართ და რკინა და არმატურა რო ასართები კოლას ეძახით. ეგრე სად არის ძმაო? შენი არ მეშინოდეს გეტყოდი რა. მითხარი აბა. მერე მცემ. არ აქცე, მითხარი აბა. გამ-ებული რო ხარ, რა მანდარინი უნდა ვჭამოთ ბიჭო, გასაყიდად მოგვაქვს. შენ არ დაიცა, აბა დაკოინდი ცოტა ხან, დაიცა, ხო თქვი რო არ აქცემო. მერე მავიწყდება მე თევზის მეხსიერება მაქვს. დაიცა, დაწყნარდა. მოდი ბიჭო, მოდი კაცო, ნუ გეშინია, მოდი. მამისმინე, წაგიყვან ჩემცა, კაცო, როგორ არ წაგიყვანთ, მაგ ხო არ დაგტოვ? ხო. შუაში დაჯდები რიჩაკთან. ხო. თან ხო ტარება გინდოდა. მაგრათა. ხო და ათასში ერთხელ ჩაუცვლი ხოლმე სიჩქარეებ. ბიჭო, პირველი დასატინო მერე ვარ ერთმანეთში. ეგ არაფერია. კონუსას გამათიშინებ. დაგასიგნალებინებ კიდეც. გაჩერდი ნუ მატყუებ ეხლა. არა, გეფიცები რა. წავედით მაშინ აბა. წამო სანამ დაღამდა წამო. წამო, ხა დავაი. უი, შენ რას გიზა? კარგი. აბა დუშაში ზარო რაში მაქვს ბედი რომ ამაში მქონდეს, ა? დამაცადე ქალო ვითამაშო. აი რა ეთერე რა. შენ არ იყავი 83-ში სტადიონზე ლატარიაში 0-6 რომ მოიგე? ეგა გოგიამ ჩააწყო. გოგიაში მაინც ხო გაგიმართლა, მეტი რაღა გინდა? მე ნეტა შენი სადარდო მამცადე და რა. შენ რაღა გაქვს სადარდებელი შვილო? რა არა მაქვს, ქალო. ქმარი დავკარგე და. ვაიმე, დაკარგე არა ისა კიდე. აი იმიტომ დაიკარგა, რომ უნდა რომ შენ დაურეკო. ხო და დაურეკავ. არ დაურეკავ. სწორედ ეგ უნდა მაგასაცა. ვაიმე, რა ვერ გაიგე ქალო? ეხლა რო დაურეკო არა, თედოსთან და კოლასთან ერთად სვამს. კარგათა ჩემო გაგინებს. ვიკაცებს რა იმათთანა. ერთად იქნებიან? ხო, მაშინ დავწყნარდები, კაცო. ხო. მაგრამ მაინც ხო არ გადავამოწმოთ. არაფერსაც არ დარეკავ შენა. აი, ნანულა დარეკავს კოლასთანა. მაინც აკარი დავხურო მერე დავრეკავ. ო, ჯერ რა დროს კარის დახურვა, მიდი აბა დარეკე ერთი. ჭკვიანი დედა მყავს, აი ჭკვიანი. ალო. ხო. კოლა, სადა ხარ? სადა ვარ და სამეგრელოში მივდივარ. შენა გნახე ცხელ ღომში ჩაძელილი, რა გინდა სამეგრელოში, ჰა? ქალო, მანდარინი მიმაქვს გასაყიდად, ბიჭებს გამოვყევი. სამივე მანდა ხართ? ო, სამივე აქა ვართ. მოგიკითხათ ნანულაბა. ო, აქა ვართ, ო. მე თედო და პროსტაგია. პროსტაგია ვინ არის? მიხო სად არის, ჰა? მე რა ვიცი ქალო მიხო სად არის? მაგინდივანი კი არა ვარ. შენა მოწყდი შენა რა. არა, უნდა დავრეკო. დაჯექი აქა. დაჯექი მეთქი. არაფერსაც არ დარეკავ. აი სწორედ ეგ უნდა მაგასაცა მეთქი, გითხარი მე შენა. არ მოვიკითხო კაცი, კაცო, დაიკარგა და. ვაიმე გეუბნები, შვილო წეღანაც აგიხსენი. სწორედ ეგ უნდა მეთქი მაგასაცა. და იმიტომაც არ დარეკავ. კარგი, ხო. დაილევთ კიდე ჩაის. ხო, მიდი გააკეთე, ჩვენ მანამდე გავაგორებთ კიდე, მიდი. მიდი აბა. აბა ეხლა მაინც დუშაში თუ მოვიდა. რა იყო შენ ჩემისა, შარდის ანალიზია. გადავიდე თუ რა გინდა კაცო? ძალიან გაწუხებ. ჩადი ხო და იქიდან გზაზე ჩაგისვამთ მერე. კოლაო, მეტი პერაშკი აღარ აჭამო, ხო? ხედავ სიგანეში მიდიხარ და ვეღარ ეტევა ადამიანი. რა მაგალა შენა. ესა კარტოფილიანია ბიჭო და ხორციანი არ წამაიღე. ძვირებია ეგენი ორი ვიყიდე. მე ეს არ წაიღე. შევჭამე, არ უნდა წამეღო. მოკლედ არა. მე ყველა თავი თავზე რო ფიქრობს, მაგიდე დავატირე. ერთი მე ვარ, მთელ სოფელზე ვარ გადადებული. გადადებული კი არა, გამოგდებული ხარ შე, აბუეტო შენა. ჭკვიანად იყავ ეგ მან რა. აბა კი. შამირიგდა ჩემი ნანულა. აღარ მაგდებს გარეთა. მართალია, ეთერამ და მანომ ჩაარიგესო ნანულა და კოლაო. შენ საიდან იცი ბიჭო? მე ყველაფერი ვიცი. სოფლი უშიშროება ხარ რა. ბიჭო. ნეტა მიხო სად არის ჰა? მაგრამ მაინტერესებს რას იზამს. რა უნდა ქნა ბიჭო? გატყვრობა სადმე ჯორივით, მივა სახლში აგინებს უყველა და აღიდგენს სტატუს ქვო. ხო. ეგ არის და ეგ არის. დამიტოვე ეხლა ერთ ცალი. აღარ არის. სამი ცალი არ იყიდე? სამი არა იზა, ორი ცალია სულა. არა უშაო რა, სამეგრელოში იგეთი მწარეები უნდა გაჭამოთ, თუ ზორო უნდა გაწერინოთ ტრასაზე. აბა ამას უყურე ერთი და. დააქუქე თედო წავედით ჰა. წავედით, წავედით. მიხო, აიღე რა აღურმილი მიხო. კარგი რა, ეხლა ერთი სისუსტე აღარ მაპატიო რა. მე რამდენ რამეს აგპატიობ ხოლმე და შენა, ჰა? შენა? ისე სანამ გაპატიებდი, როგორ გაწვალებდი ხოლმე, არა? ეგრე უნდა, კაცო. მაშინვე ხო არ შეგირიგდებოდი. ქალებმა რო იციან ხოლმე თქმა, რომ კაციო უნდაო ანერვიულო? კაცებმაც ეგრე იცით ხოლმე, ჰა? ქალი უნდა ანერვიულო? კარგი, კარგი კაცო. ვინერვიულე და აიღე ეხლა ყურმილი, აიღე ეხლა ყურმილი კაცო. რას აგდეხარ აქა შკაფიდან გადმოვარდნილივითა? მე იმას ვისწორებ, რას ავდგე ვარ? იქ ვერ გაისწორებდი? თუ აი ნანულასი მოგერიდა. ეთიკისა და ზრდილობის ამბავია, დედა. დეი კერგე, თუ მიხოსან აპირებდი ჩუმად დარეკვასა. ბე, არა, ქალო, არა. აბა დაიფიცე. შენთან გეფიცები თუ მიხოთან მელაპარაკოი. არც ამ მცდელობა გქონდა. და მოდი რა ეხლა გავიდეთ იქით და ის ქალი გველოდება და უხერხული არის. კარგი, გავიდეთ, წამოდი აბა. ეს საიდაღა ჩამოვარდა ხო? ციდანა. ტელეფონისას რას გაიგებ შვილო, ა? კარგი ქალო, კარგი. გაივლის, გამაივლის და მოვა. კოლა ეგრე შრება ხოლმე? იზამს და. მე და მამან რატო უნდა ქნა ეგრე? ვერ ადგეხარ შენ სათანადო სიმაღლეზე და იმიტომა. 37 40 61. კარგი რა, დამანებე თავი. აი მე მიხო მაიწერე მაიც, მიხო შეუნამუსო კაცო შენ, ან სადა ხარ, ან რასა სვამ, ან ვისა ჰა? ვისა შტოფამს, ხო? არ უნდა ვიცოდე, არ უნდა ვიცოდე. ჯობია ეგ არ იცოდე. რა სანახავი იქნება ეგა. კარგი რა დედაჩემო რა. დამანებე თავი რა. სულ რო არ მოვიდეს მემრე რა უნდა ვქნა? არაფრის საზარზი არა ყოფილა ეს ეთერი დეიდ რა. რა არ მოვა გოგო, მასაც წავა ჰა? ჯანდაბაში. იგე? აგე, მოგწერა რაღაცა მგონი ჯანდაბიდანა. ხმოვანი არის. და ნანუ! შენ რა სულელი რო ხარ და ბეცი და ნანულა რო აგიყოლია, განა ვერ ავხდე. ხვდები? მაგრამ მე რათა მიკეთებ მაგას, აჰა? იმაი ვერ ავხვდები. რა გინდა შენ შუპელძაღლო, რა გინდა შენ შუპელძაღლო შენა? არ იცოდი ჩემი ხასიათი? ჯიბში რომ მიდგებოდი, ქალბატონი ესა. ახ, არა ეგ დედა შენსა მაგაი როგორ არის. და იმაი მეორე კიდე. დაშყვილა ნანულასა. ხო და კარგად იყავი. მე ეხლა გენაცვალო ჩემი თავი, თქვენი ნერვები აღარა მაქვს, გაიგე? მივხედავ ჩემ თავსა. ეგ რაც მებადა დავტოვე მანდა შინ არის. სხვა დანარჩენ ჩემგან არ ელოდოთ. ეგ მადა გყამ შენი ძმა, დედაც მადა გყავს და მეზობელი ნანულაცა. პატრონი თქვენა. რაო? ვაიმე. მე მგონი სერიოზულადაა საქმე. მემრე, ეხლა უნდა მეუბნებოდე მაგაი? რა ვქნა ეხლა, გო? ფეიკი ხო არ იყო? შეიძლება ეგეც იყოს. ხელოვნური ინტელექტითა ისეთ რამებს აკეთებენ ეხლა რომ იართი გო. მიხო იყო. ილონ მასკის ხმა და მიხოს ხმა ვერ გამირჩევნია. დავიღუპე ქალ. დავრჩი უქმროდ. ისა და ხო არ დავლიოთ, ჰა? გადაიწყიდე!